ერთი შეკითხვა. თქვენ ხშირად იხმარეთ სიტყვა ტყუილი. როდესაც სტალინი ცდილობდა, რომ ლენინისთვის ასე ვთქვათ, ერთი ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება მიეღებინა, რომ საქართველო არა როგორც რესპუბლიკა შესულიყო საქართველოს საბჭოთა კავშირში, არამედ როგორც ავტონომიური ოლქი, ლენინთან გაფრინდნენ სასწრაფოდ ქართველი კომუნისტები, ბუდუ მდივანი და მალაქია ტოროშელიძე. და ისინი შევიდნენ ლენინთან. დიახ. და ლენინმა თქვა: არა, საქართველო არ იქნება ავტონომიური ოლქი, საქართველო იქნება რესპუბლიკა. ტყუილია? არა, სრულ ჭეშმარიტებას გაგაცნობთ. თქვენ ხა წეღარებ ძანეთ, რომ თქვენთვის სულ ერთია, სად არის ჩიკაგოში თუ სადღაც აფრიკაში, ნუ ქართველი, თუნდაც აი მაიამ თქვა, რომ აი ვიღაცა ყაჩაღი, მაინც ყველა ვიმეორებ. მნიშვნელოვანია. ამ სამ კაცში სამივე კომუნისტი იყო და არც ბუდუს და დანარჩენებს აკლდათ კიდე სისხლი იმ პერიოდში, არავინ ანგელოზი არ იყო. ამ სამ ქართველში მართალი ნაბიჯი რომელმა გადადგა? რა თქმა უნდა, იმ სამი კომუნისტის მხარესავარ, რომლებიც ითხოვდნენ იმას, რომ საქართველო უნდა შესულიყო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, როგორც რესპუბლიკა და არა ავტონომიური ოლქი. ორი იყო ეგეთი. მესამე სტალინი იყო, რომელიც ამბობდა, რომ არ უნდა შესულიყო როგორც რესპუბლიკა, როგორც ავტონომიური. მე კიდევ ერთხელ გიმეორებთ. შეუცდომელი ადამიანი არ არსებობს. არა, ანუ თქვენ ჩემთვის არ გითქვამთ, რომ ტყუილი ვარ. ესე იგი, მე მართალი ისტორია მოვიყევი. ნამდვილად სწორებ ძანდებით, მართლა მოხდა ეს ფაქტი.